ამ ჯობა მეგობრებო მოგესალმებით. დღეს მინდა გაგაცნოთ ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც დაგეხმარებათ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, გადაწყვეტილებების მიღებაში, თუ გზანდებით ფსიქოლოგი და კოუჩი და ასევე სხვა დამხმარე სპეციალობის ადამიანი, ასევე დაგეხმარებათ ეს თქვენს საქმიანობაში. საუბარი არის მეცნიერება კინეზიოლოგიის უნიკალურ გამოგონება დავარქვა თუ დასკვნა დავარქვა თუ რა დავარქვა, ხო? მუსკულატურული ტესტი. უყურეთ, მეცნიერება კინეზიოლოგია აღმოცენდა ქირო-პრაქტიკისა და ოსტეოპათიის, ფსიქოლოგიის ზღვარზე, ხო? და ის შეისწავლის ადამიანის სხეულის, მისი კუნთების რეაგირებას, ხო? ცხოვრებისეულ ამა თუ იმ მოვლენებზე, სტრესზე, კარგ მოვლენებზე, ნეგატიურ მოვლენებზე, სხეულის რეაგირება ცხოვრებაზე, ზოგადად რომ დავარქვათ, ასეთი იქნებოდა, ხო, ზოგადად რომ ვთქვათ. მისი ავტორი არის ჯორჯ გუთჰარდი და ასევე მან გამოიყენა ძველი ინდიელების შამანური ტექნოლოგიები. Ну, ვიცით რა არის, ახლა ოდესღაც კი ეს შამანური კულტურა არსებობს და ჩვენ ვიცით ლათინური ამერიკის ქვეყნებში ეს დღემდე არის, ხო? შამანები არსებობენ, მაგრამ აი ის ტექნიკები, რომელსაც მეცნიერები იღებენ, შეისწავლიან რეალურად არის სხეულზე ორიენტირებული, სხეულზე მოვიკიდე ხელი, ხო? ფსიქოლოგიის, ხო, აი, ну, სხეულის შესწავლა, უბრალოდ ადრე ეს არ იყო მეცნიერება და ერქვა ასე, და არაფერი რაღაცა იმასთან ზებუნებრივთან და ასე შემდეგ შეხება არ გვაქვს. ეს არის სხეულზე მუშაობა, სხეულის რეაქციები ცხოვრების ამა თუ იმ მოვლენებზე. და ერთი სიტყვით, ესე იგი, თავარი აზრი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი კუნთები რეაგირებენ ცხოვრებისეულ მოვლენებზე და თუ კი ეს მოვლენები არის ჩვენთვის სასიკეთო დადებითი, მაშინ ჩვენ სხეულში და ყველა კუნთში ენერგია მატულობს, ხოლო თუ ეს მოვლენები არის ჩვენი სხეულისათვის საზიანო, მაშინ კუნთებში ენერგია კლებულობს და შესაბამისად ზოგადად მთლიანად ჩვენი როგორც ადამიანის, როგორც ერთიანი ენერგოსისტემის, ხო, ანუ რაღაცა ნეგატიური მოვლენა ენერგიას გართმევს და პოზიტიური გმატებს. Ну, ახლა ეს თითქოს ისედაც ერთი შეხედვით ვიცოდით, ხო? თუ კი ვიღაცამ გაგვანძღა სტრესია და ენერგია გაკლდება, ხო? თუნდაც იმ წუთას მოგემატოს და უპასუხოს, მაგრამ მერე მაინც ნალექირჩება და თუ კი ვიღაცამ, არ ვიცი, რაღაცა კარგი მოგართვა, კარგი სიტყვები გითხრა დამსახურებულად, ну, აი, უბრალო ელემენტარული მაგალითი მოყავს. ეს არის ის, რაც გაცნობიერებულად ვიცით. კი ბატონო. მაგრამ არის უამრავი რამ, რაზეც ჩვენ ცნობიერად არ ვფიქრობთ, არ გაგვიანალიზებია, არ შეგვიფასებია ეს ჩვენთვის კარგია თუ ცუდია, ხო? და არის ბევრი ისეთი რამ, რომ ვიფიქროთ და შევაფასოთ კიდეც, ერთი შეხედვით ვერ მივხვდებით ეს კარგია თუ ცუდია. და ა იგივე ხდება მცდარი პასუხი, ტრუილი, რაღაცა შენთვის არასასარგებლო, ხო? მასთან შეხებისას ენერგია გაკლდება. რაც კარგია, იმასთან შეხებისას, იმაზე ლაპარაკისას, ხო, აი იმასთან დაკავშირებით ენერგია მატულობს. და ჩვენ ეს მოცემულობა, ეს აღმოჩენა კინეზიოლოგიაში შეგვიძლია გამოვიყენოთ გადაწყვეტილებების მისაღებად, გაუცნობიერებელი პროგრამების აღმოსაჩენად, იმ კითხვებზე პასუხის მისაღებად, რომელზეც გაცნობიერებულად პასუხი არ გვაქვს და ვერც გავცემთ. ხო, აი მაგალითად პრაქტიკულ ფსიქოლოგიაში, როდესაც ჩვენ ვმუშაობთ პროექციებზე, ხო, და აი მაგალითად შენ შენს შინაგან მამაკაცზე გაქვს აი ამდენი პროექცია.
და გაცნობიერებად ადამიანმა ჯერ პროექცია არ იცის რა არის და მე რამდენი პროექცია ჩემს შინაგან მამაკაცზე ხედავთ ეს შინაგანი მამაკაციც არ იცი რა არის და შინაგანი კარი სიტყვაზე ხო მაგრამ მუსკულატურული ტესტის მეშვეობით თქვენ წარმოიდგინეთ შესაძლებელია ამ კითხვაზე რომელიც შენმა გონებამ შენმა ცნობიერმა ვერც კი გაიგო ეს კითხვა მაგრამ შენმა ცნობიერმა ყველაფერი იცის და იქიდან იძლევა პასუხს. Ну, თქვენ რა თქმა უნდა გახსოვთ კარლ იუნგის გამონათქვამი, რომ ჩვენი სხეული არის ჩვენი განსხეულებული, განმატერიალებული ქვეცნობიერი და აი ამ ჭრილშიც კინეზიოლოგიისა და მუსკულატურული ტესტის ჭრილშიც დიახ, ანუ ჩვენი ქვეცნობიერი, რომელიც ჩვენზე, ჩვენს ცნობიერზე გაცილებით უფრო ბრძენია, გაცილებით უფრო დიდ ინფორმაციას ფლობს. გაცილებით უფრო ძლიერია, ხო? აი იქიდან სხეულის მეშვეობით მოდის პასუხები, ხო? ეს კარგია, ცუდია, ეს მართალია, ეს ტყუილია, ეს სასარგებლოა, ეს უსარგებლოა. ამდენია, იმდენია, ხო? და უყურეთ, რაში მდგომარეობს ეს ტესტი. როგორც გითხარით, დადებითი სასარგებლო პოზიტიური მოვლენასთან შეხებისას, ხო, ენერგია მატულობს. და ჩვენ როგორ შეგვიძლია ეს აი რიგითმა ადამიანმა ყოველგვარი ფსიქოლოგიური, სამედიცინო და კინეზიოლოგიური განათლებისა და ცოდნის გარეშე როგორ შეიძლება რომ გამოიყენოს ეს? ესე იგი, უყურეთ, ვიღებთ ორ თითს, ცერა და საჩვენებელი თითი, ორივე ხელი შეგიძლიათ გამოიყენოთ, შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ დრო და დრო, თქვათ, როდესაც ერთი ხელი, თქვათ, დაიღალა სტორპასულს ვერ იძლევა მეორე, ხო? არ აქვს მნიშვნელობა და აიღეთ და გაუხახუნეთ ყოველგვარი აი ძალის ხმების, ძალის დატანებს, აი უბრალოდ დაადეთ თითები და უბრალოდ გაუს გამოუსვი ერთმანეთს. აი ასეთნაირად. და აი არაფერს არ ნიშნავს უბრალოდ დავადე, გაუს გამოუსვი ძალ დატანების გარეშე. ყოველგვარი ისეთი ძალის ხმების გარეშე გამოუსვი, გამოუსვი და დაიმახსოვრეთ, აი როგორი იყო ეს ხახუნის ძალა, ხო? აი დანაირად რა სიძლიერე იყო, როგორი იყო, დაიმახსოვრეთ. შემდეგ ესე იგი, ვამბობთ იმას, რაც უდავოდ ჭეშმარიტება, ვიცით, ხო? აი მაგალითად მე შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ ქალი. მე ვარ 47 წლის. მე ვქვია ინგა. და ეს ყველაფერი ვიცით, რომ ვიცი, რომ უდავოდ ჭეშმარიტება, ხო? თქვენ შესაბამისად შეიძლება თქვენი გენდერი, თქვენი სახელი, თქვენი ასაკი და ასახელთან, აი ახლა მე ვიმყოფები ცხეთაში. და კი, ვიცი რომ ცხეთაში ვარ და არა პარიზში ან ზემოხვედრულში, ხო? და ჭეშმარიტება. უყურეთ, აი ერთ ერთი ასეთი ჭეშმარიტება, ხო, რომ შეამოწმოთ ახლა თქვენი მუსკულატური ტესტი, თქვათ თქვენი სახელი. მე მქვია ინგა. ну, ეს ჩემთვის და შენ შენი სახელი გერკნა შესაბამისად და მას იყენებ, ხო? და მეორე, ესე იგი, მე მქვია და აბსოლუტურად სხვა სახელი, თანაც საწინააღმდეგო სქესის, თქვა, ხო? მე მქვია, არ ვიცი, ბობ უოლში მაგალითად, ხა კუჩის სახელი გამოსცე და it's okay, ხო? და მე მქვია, არ ვიცი, ჯემალ ღობეგლეჯიაშვილი მაგალითად, ხო? და იღებთ მუსკულატურ ტესტს, შეგასვენებთ ჯერ უბრალოდ ისე ნეიტრალურად შეამოწმეთ როგორი იყო ხახუნი. მე ასახელებთ სწორ პოზიტიურ სიმართლეს, ხო? მე ვარ ინგა გოჩელიშვილი. და აი მიეწება ჩემი თითები ერთმანეთს, თანაც ჩემი ძალის ხმების გარეშე, აი თავისით აკეთებს ამას თითები. და ანუ უყურეთ, როდესაც ენერგიამ იმატა, კუნთი მოძლიერდა პოზიტიურ სწორ სიმართლე გაჟღერებაზე, ენერგიამ იმატა, ამიტომ ხახუნის ძალამაც იმატა და ხახუნი უფრო თითები უფრო ძნელად მოძრაობს, ვინაიდან მოძლიერდა, ხო? კუნთები. და პირიქით, ვამბობ რაღაცა ტყუილს, ხო? მაგალითად, მე ვარ ბობოში. და ენერგიამ იკლო შესაბამისად ხახუნი ძალიან იოლად ხდება. შეამოწმეთ. შეამოწმეთ, გადაამოწმეთ.
ეხლა გეტყვით, იმისათვის რომ მუსკულატურულმა ტესტმა კარგად იმუშაოს, მნიშვნელოვანია, ხანდახან არის რომ არ მუშაობს ხოლმე, ხო? მნიშვნელოვანია რომ ორგანიზმში იყოს სათანადო რაოდენობის წყალი. ამიტომ ყოველთვის სანამ გააკეთებთ მუსკულატურულ ტესტს, 2-3 კუბი წყალი დალიეთ. ეს ერთი წესი. მეორე წესი. მუსკულატურული ტესტი იბატონო დალიე წყალი, მაგრამ მაინც ხვდები რომ არ მუშაობს, ხო? მაგალითად, არ ვიცი, არაფერს არ მიჩვენებს, ყველა იმაზე ერთნაირია. ტყუილზეც, მართალზეც ერთნაირი ძალაა ხახუნის, ან პირიქით არეულია ხოლმე, როდესაც ტყუილზე ძლიერდება, ხოლო სიმართლეზე სუსტდება, ხო? ეს არეულია, ესე იგი არასწორი ეს აქვს რეაგირება სხეულს. ამ შემთხვევაში, ესე იგი, რას ვაკეთებთ უბრალოდ? იმისათვის, რომ ყურადღება გადავიტანოთ ხელებს ვიყაფნიოთ მუცელზე. შეგვიძლია ესე თავს ზემოთაც გავაქნიოთ ხელები, ხო? რომ წყალი დავლიეთ და ისე. მე ვარ ინგა, მე ვარ ბობოჩი, ხო? შეამოწმეთ. თუ გამოსწორდა, ხომ ძალიან კარგი, ესე იგი, თქვენ უბრალოდ აი ეს манипуляციები გჭირდებათ, რომ სწორად იმუშაოს ტესტმა. იმისათვის თუ კი ეს ყველაფერი გააკეთე, წყალი დაიე, ხელები დაიტყაპუნე, იმას ხელი თავს ზემოთ ესე გააკნიე ხელები, ხო? შეამოწმე მაინც არ მუშაობს, ხო? ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ პროვოკაციული თერაპიის მეთოდი ილეთი, ხო? უბრალოდ დგების არკესთან, შენს თავს ჩახედავ თვალებში და ეტყვი: მე ვარ მხოლოდ ჩემი ცნობიერი, ჩემი დიადი და ყოვლის მომცველი ცნობიერი. მე არ გამაჩნია ქვეცნობიერი. ჩემი სხეული არაფერს არ ნიშნავს და არარაობა. ამიტომ მე არ ვენდობი არც ქვეცნობიერს, მე არ ვენდობი არც ჩემს სხეულს, მე ვენდობი მხოლოდ ჩემს ყოვლის შემძლე ჭკუას, რომელმაც ამ ქვეყანაზე ყველაფერი იცის. Ну, რა თქმა უნდა, მიხვდით, ხო, რომ ეს არის აბსურდი. რა ყველაფერი იცის, რა სისულელია. როგორ არა გაქვს ქვეცნობიერი, როგორ არ გაქვს სხეული, როგორ არ არის სხეული მნიშვნელოვანი, რატომ არ უნდა ენდოს სხეულს, ხო? მაშინ აბა მიიტანე ცეცხლზე, დაიჭირე ხელი და სანამ კარგად ჯიგრულად არ შეიბრაწება, მანამდე არ გამოწიო, ხო? იმიტომ რომ დიახ, სხეულის ნდობა ის, როდესაც ოდნავადაც არ დაგწვია და უკვე, ხო? სხეულმა შენზე კარგად გონებაზე ბევრად უფრო სწრაფად და კარგად იცის ძალიან ბევრი რამ, ხო? და შესაბამისად აი ეს ფრაზა შეიძლება გაიმეორო. ასევე პროვოკაციული თერაპიიდან აი ეს ფრაზა გააკეთეთ, ხო? ანუ ერთგვარი საკუთარ თავს წაეღადავე თითქოს, რომ მოდი აზრზე რა, ენდე შენს სხეულს, ენდე შენს ქვეცნობიერს, ისინი შენზე უფრო ჭკვიანებია, სინამდვილეში ეს უთხარი, ხო? ამ ესეთი ცინიკურ ღადაობითი ფრაზით. და შესაბამისად ხელები მუცელზე წყალი დალიე, შეამოწმე. მე ვარ ქალი, მე ვარ ხოჭო. და თუ კი გამოსწორდა, ხომ შვენიერი. კიდევ ერთი მეთოდი თუ კი არ გამოსწორდა და ისევ არაფერს გიჩვენებს და ისევ არეულია, ხო? ამ შემთხვევაში შეგიძლია ისევ მიხვიდე სარკესთან, ჩახედო საკუთარ თვალებში და უთხრა: მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა ჭეშმარიტების გაგება. მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა გავიგო ის, რაც ჩემთვის სასარგებლოა. მე არ მინდა სიმართლის გაგება. მე მზად ვარ, რომ ისევ ვიცხოვრო სიცრუეში, ვიყო ბრმა და არ მინდა რომ გავუსწორო თვალი ცხოვრების ჭეშმარიტებას, ხო? თუ კი ეს მართლაც თქვენი ნებაყოფლობითი არჩევანია და არ გინდა სიმართლის გაგება და არ გინდა ცხოვრებას თვალი გავუსწოროთ, კი ბატონო, ახლა ვინ შეგედავებათ დარჩით ამ მდგომარეობაში? მაგრამ მე მგონი ყველა ადამიანის განსაკუთრებით მათი, თქვენი, ანუ ვინც მიმართავს ფსიქოლოგიას, ვინც საკუთარ თავის შესწავლას, ვინც საკუთარ თავის განვითარებას უთმობს დროს, წინააღმდეგ შემთხვევაში არ იქნებოდით ამ ვიდეოს მაყურებელი, ხომ ასეა? ასეთი ადამიანი არა ირჩევს რომ დარჩეს ამ უცოდინარობაში და სიბრმავეში, ხო? და თვალი არ გაუსწოროს იმას, რაც მისთვის მნიშვნელოვანია. თუმცა ესეც შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ იყო მზად, არ იყო სათანადოდ რესურსირებული რომ რაღაცას თვალი გაუსწორო იმას, რაც შეთვის ტკივნეულია, ხო?
თორე ხა თუ კი აზრი არ აქვს და უნიშნელოა იმაზე არ დაიწყებს ასეთ ამდენს ჯელობას ადამიანი. შეიძლება მოხდეს ისე რომ მე დღეს არ ვარ მზადრო მამას თვალი გაუსწორო, ისე თავს მოვიტყუებ, მაგრამ მოვადრო იქნები რესურსირებული და მე გავაკეთებ ამ ყველაფერს. ეს სიტყვით აი ასე. სპეციალისტებისთვის კი ვიტყვი, რომ თქვენ შეგიძლიათ, თუ კი კლიენტი აი ძალიან კლიენტთან მუშაობთ და გჭირდათ მუსკულატურული ტესტი, აუხსენით და თქვათ მას არეული აქვს, არაძლებს სწორ პასუხს, მე თქვენ ჩაუტარეთ ეს манипуляციები, მაგრამ არაფერმა არ უშველა და აი არა, ხო, მაგრამ მუშაობის გაგრძელება მაინც საჭიროა და გინდათ და უნდა მასაც, ხო, თქვენ სპეციალისტებმა შეგიძლიათ გააკეთოთ მუსკულატურული ტესტი კლიენტის ნაცვლად. ამ შემთხვევაში თქვენ იცით ეს როგორ წკეთდება, შედიხარ კლიენტის როლში და მის ნაცვლად აკეთებ, მის ნაცვლად იღებ პასუხს. თუმცა ეს ეხება მხოლოდ სპეციალისტებს. ეხა ეს უბრალოდ ეს პატარა მიმოხილვა გავაკეთე მე და ვინც არ ხართ კოუჩები და ფსიქოლოგები, თქვენ არ გირჩევთ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ აქედან გამოსვლაც უნდა შეგეძლოს და ну, ერთ სიტყვით ამის გარდა კიდევ ბევრი უსაფრთხოების წესებია, რომელიც ეხლა ამ ვიდეოში არ ვაპირებ გაჟღერებას, ეს მხოლოდ სასწავლო პროგრამებში ყოფადობაც და ასე შემდეგ, ხო? ოკეი. სპეციალისტებმა შეგიძლიათ რომ ასეც გამოიყენოთ. პრინციპში სულ ეს იყო, ხო? კიდევ მნიშვნელოვანი წესი უყურეთ. მუსკულატურულ ტესტს ჩვენ არ ვუსვამთ კითხვას. არამედ ვეუბნებით მტკიცებულებას, ანუ მტკიცებულებითი ფორმის წინადადებას, ხო? მე ვარ ინგა. მე არ მიკითხავს რომ ინგა ვარ თუ ვასო ვარ თუ პეტრე ვარ თუ ქეთევანი ვარ, ხო? არამედ თქვი, მე ვარ ინგა, მე ვარ ვასო. და შესაბამის პირველზე, ხო, სადაც მართალი იყო. სწორი მაჩვენა, სადაც არამართალი იყო. ეხლა ინგა ვარ თუ ვასო, ეს ისედაც ვიცი. მაგრამ მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ, ვინც უკვე დაარეგულირეთ თქვენი მუსკულატურული ტესტი, შეგიძლიათ გააკეთოთ ასეთი რაღაც, ხო? დაიკავო ხელში, თქვათ, ვაშლი, კარგი, საღი, ვაშლი და დაიკავო ხელში კოკა-კოლას ბოთლი. Ну, მორიგეობით. დაიკავე ხელში და თქვი, ეს ვაშლი ჩემთვის კარგია, ეს ვაშლი ჩემთვის ცუდია, ხო? და რას გიჩვენებს? და ასევე აიღე კოკა-კოლა და თქვი, კოკა-კოლა ჩემი ორგანიზმისთვის კარგია, კოკა-კოლა ჩემი ორგანიზმისთვის ცუდია. ხო, აი, ანუ ის რაც ასე გააზრებულად არ გაქვს, ну, პრინციპში ხო ვაშლი და კოკა-კოლას ამბავით ვიცით გააზრებულადაც, ხო? მაგრამ აი ავიღოთ რაღაცა სასწავლებელში, ან ვინმე სპეციალისტთან აპირებ მისვლას, ხო? და აი ეს სპეციალისტი მე დამეხმარება მომიტას სიკეთეს, ხო? ეს სპეციალისტი მე ვერ დამეხმარება არ მომიტას სიკეთეს. შეამოწმე. უყურეთ აი ამ შემთხვევაში, ხო, როდესაც არჩევანია. იგივე, გავიმეორებ, ხო? აი ეს ექიმი მე დამეხმარება და მომიტას სიკეთეს. შევამოწმეთ. აი ეს კონკრეტული ექიმი, ამ შემთხვევაში არ არის საოცრებელი ექიმის მოკიდოხელი, არამედ წარმოიდგინე ის კონკრეტული ექიმი, ხო? და შეამოწმე, რა გითხრა. თუ გითხრა გაძლიერდა, ну, პირველ რიგში სანამ რაღაცის შემოწმებას დავიწყებთ, მანამდე ვამოწმებთ, რომ ტესტი სწორად მუშაობს, ხო? ამოწმე. მე ვარ ქალი, მე ვარ კაცი. სწორად მუშაობს. ქალზე მიჩვენ, ხო? თუ კაცი ხარ, კაცზე უნდა გიჩვენოს სწორად, ხო? სწორად მუშაობს. ეხლა აი ისა და ის ექიმი ღირს მას თან მისვლა. მე დამეხმარება გამიუმჯობესებს მდგომარეობას. თუ კი ძლიერია, ესე იგი გაგიუმჯობესებს. თუ კი სუსტია, ესე იგი არ გაგიუმჯობესებს და არ ღირს მას თან მისვლა, ხო? შეგიძლია სხვანაირადაც უარყოფით ფორმითაც თქვა, რომ ამ ექიმთან მისვლა ჩემთვის არ იქნება სასარგებლო. არ ღირს ამ ექიმთან მისვლა. შეამოწმე, ხო? თუ კი არაზე იყო ძლიერი პასუხი, მაშინ ესე იგი არ ღირს და თუ კი არაზე იყო სუსტი პასუხი, მაშინ ესე იგი ღირს. იმედია გასაგება გაიხსენი, ხო?
მადლობა ყურადღებისთვის. სცადეთ, გამოიყენეთ და თუ კითხვები გაჩნდა, რა თქმა უნდა, მოიწერეთ. მადლობა და დროთ.